ჯანდაცვის მინის აუცილებელია კონდეს ხედვა ჯანდაცვის სისტემის, ერკვეოდეს ჯანდაცვის სისტემებში, მარტო მართვის ან იურიდიული გამოცდილება არ არის საკმარისი, იმიტომ რომ საკმაოდ სპეციფიური სფერო და დარგია. ბატონ სარჯულაძეს არაფერი აკავშირებს ჯანდაცვის სფეროსთან, ჯანდაცვის სისტემებთან და ვფიქრობ, რომ ეს მისთვის დიდი გამოწვევა იქნება. მე მაინტერესებს მისგან კონკრეტულ კითხვებზე პასუხი. როდის გაუსტუმრებს სამედიცინო პერსონალს მრავალ მილიონი დავალიანებას, რომელსაც სახელმწიფოს აქვს მათი. Რა საპირებს ონკოპაციენტებთან მიმართებაში? კვლავ ლიმიტირებული იქნება ონკოპაციენტებისთვის მკურნალობა, დიაგნოსტიკა, თუ რეალურად გადადგამს ნაბიჯებს, რომ ადამიანების ჯანმრთელობა არ ეწირებოდეს ბიუროკრატიულ პროცედურებს, ან სახლებს არ ყიდნენ, საზღვარგარეთ წავიდნენ და სიღარიბეში არ ვარდებოდეს ეს ოჯახები. რას გააკეთებს წამლებთან მიმართებაში? წამლის ხარისხი, შემოტანა, იგივე ონკოპაციენტებთან ან სხვა სახელმწიფო პროგრამებთან დაკავშირებით. რას აკეთებს საყოველთაო და კერძო დაზღვევების ურთიერთქმედების კუთხით? ძალიან ბევრი კითხვებია, რომელსაც მინის მოუწევს პასუხის გაცემა. ნებისმიერ შემთხვევაში მე მას მინდა რომ წარმატება უსურვო, იმიტომ რომ ამ სამინისტროს წარმატებულ ფუნქციონირებაზე ზოგადად გადის ადამიანების ჯანმრთელობა და კეთილდღეობა. თუმცა ყველა მინისტრი ივანიშვილის ხელისუფლების პირობებში სამწუხაროდ ორიენტირებულია ივანიშვილის და მისი გარემოცვის გამდიდრებაზე, მათ ინტერესებზე, ადამიანების, მოქალაქეების კეთილდღეობაზე, ჯანმრთელობაზე და კარგად ყოფნაზე არცეთი მინისტრი არ იყო ორიენტირებული ივანიშვილის ხელისუფლებაში და სამწუხაროდ არც აბრალაძეს გამეუბნები ამას.